მოგესალმებით PES Mobile-ის საზოგადოება კიდე მეტრე. დღეს მორიგი PES Mobile-ის აკაუნტის განხილვა. Ну, ძალიან დიდი გამო. Კიდე მეტრე, კი ბუტია. ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა, ძალიან ბევრი მოგმართა და შესაბამისად სიძლიერის მიხედვით, ვისაც უფრო მეტი. კი мама, კი, ეგრეა. ბუტი. ვისაც ძლიერი და უძლიერესი კომანდები ყავთ, თქვენი გუნდებით ვიწყებ. Ну, მოგეხსენებათ, დღეს 20 საათზე აუცილებლად სტრიმი გვექნება, ვინც შემოყავთ ნახოთ რა სიძლიერის მოთამაშეები ხართ და შეგვიძლია პესი ვითამაშოთ. დღეს 20 საათზე სტრიმი. იქამდე კიდე დავალაიკოთ ეს ვიდეო. მოდი დავიწყოთ განხილვა. დღეს სტუმრად ყავს ლუკა მარუაშვილის გუნდი, ბატონ ლუკას გუნდი. Ნახოთ აბა ლუკას რამდენი თამაში აქვს ჩატარებული PES Mobile-ში. Სულ აქ ლუკას 7566 მატჩი ჩატარებული PES Mobile-ში. მოგეხსენებათ ბატონ დილარს 20000-ზე მეტი მატჩი აქვს ჩატარებული უკვე. Ну, ეს შედეგი არ არის ცუდი, ძალიან კარგი შედეგია 7566 მატჩი 6-6. Მოგებული აქვს აქედან 4580. დრავი აქვს ნათამაშები, ანუ ფრე 1246. წაგებული აქვს 1744. Ну, win rate აქვს 60, შესანიშნავია, გოლს 2-2 და ну, ეს 1-3. Ну, შესანიშნავი არის ამ კუთხით ლუკას აკაუნტი, რაც შეეხება ჯორჯია, რეიტინგი აქვს 1400, შესანიშნავი რეიტინგია. Ну, Ардава Дилара Арена от Тбилиси, ეგ კარგი იყო, მომეწონა. Респект Лукас, ეს უკვე ჩაგვეთვალა. Რა შეიძლება? Ну, აკაუნტზე ფეხბურთელებს, ну, ესენი დავაწყე მე და ეს უფრო ბაიერნის აიკონიკები დავაწყე და მოდი ჯერ ბაიერნის აიკონიკები დავბუსტოთ და რამდენი ექნება ბაიერნზე და მე გადავიდეთ მილანზე. Ну, მოგეხსენებათ ვიდეოს აფორმებს ბატონი დემეტრე თავისი მეთოდებით, რა მეთოდებით ის ბატონმა დემეტრე? Да чутилие. Хо-хо, უნდა გაბერო. Магария, хо, магари. Ну, რაც შეიძლება ახლა აქ ბაიერნის ეს საუკეთესო რუმენინგი 100-ზე გადადის. აქ SS-ზე აქვს 100. Ну, ეს ელბერიცეს საუკეთესო 95-დან 97-მდე იბუსტება. ეს კანი ნამდვილად საუკეთესოა და ცოტა ვიდეო თვალ ცოტა ზემოთ ავიყვან და ზემოდან მიყურეთ. ეს კანიც ნამდვილად 96-იანია და საუკეთესო. ასევე მეორე კანი ოლივერ კაინიც კანიც ყავს ჩვენს ლუკა ჩანტალაძეს, კი არა, ლუკა მარუაშვილის, ლუკა რა ამირია სახელი გვარები, ხო? Ну, ეს არის ლუკა მარუაშვილის, ლუკა მარუაშვილის აკაუნტი. Ну, ეს კანიც კარგია, მაგრამ ის 96-იანი ოლივერ კანი უფრო კარგი ვერსიაა. Ну, მოგეხსენებათ, დეფენსივია ოლივერ კანი და უკვე როცა იბუსტება, ყველაფერი 99 ხდება და დაუბუსტავზე, ну, რეაქცია ცოტა 98 აქვს. Ну, რაც შეეხება სხვა აიკონიკებს, ასევე ყავს ჩვენს ლუკა ჩანტლადეს, ანდრეა პირლო, გილბერტო სილვა, ვანდერვარდი, შესანიშნავი აიკონიკ კარდები. Იქ ხედავთ რონალდოს, აი აქ ხედავთ, აი აგეთ ხედავთ, არ ვიცი, მაგრამ ცოტა ვიდეო თვალით ეფარება. დევიდ ბექემს, რეალის დევიდ ბექემი, რივალდო ბარსელონაში. დემეტრე გაჩუმდი, დემე. არ შევდებო დემეტრე, რა გავაკეთე ახლა? ასე ვიდეოებს დემეტრეს გარეშე შეუძლებელია ჩაწერა, ну აქ დემეტრე გوامხნევებს, ვისაც გული აღიჩქარდათ, ну ამ აიკონიკების დანახვაზე, როსიცკი, ასევე ყავს ზამორანო, ანდრეს ინიესტა, მარადონა, გუტი. Ну, ეხლა რო გამოსულა ის გუტიერეს ფოზლერია, ეს პაულო მალდინი არის ოფენსივ ფიულ ბეკერი და საუკეთესო ელბი არის PES Mobile-ში, ძალიან მაგარი ელბი არის. Ну, ასევე ეს ჩვენი ირვინიც ძალიან კარგია და მე ძალიან მომწონს, კაფუც შესანიშნავია. Ну, ეხლა გადავიდეთ უკვე ლუკას მთავარ და ძირითად დამრტყამელ ძალა უძლიერეს სკუადზე. Ну, ესენი მოგეხსენებათ, ვინები უნდა იყვნენ, თუ არა ეს ფოტო შევინახო და მე დავადო cover-ზე.
Nu, ai ახედავთ რა იკარდი, ნუ ეხლა ამ იმას უხდება აუცილებლად მილანის ბუსტი, აუცილებლად მილანის ბუსტი, 10 ქულა აი თავისუფლად ყოველ მიზეს გარეშე, ყოველ ბრძოლის გარეშე უნდა დაუწეროთ, შესანიშნავი აიქონი კარდი ვიყავთ და თან ყველაზე მნიშვნელოვანია რომ აი გამოსადეკი აიქონ კარდები, არსებობს ახლა როსისკის ეხლა რაც უნდა იყოს ახლა ბევს მოსწონთ, მაგრამ ნუ მე მაინც ვერ ვიყენებ, ხო? Pirul de David Scott, ambasteni, șesani și tavi cardia, șesani și tavi cardia, șesani și tavi cardia, șesani și tavi goli. Ho, arceam oarde, mama. Aseve, alt, hain, rumeninge, David Beckhami, Beckhami serie, și holaze sau ketesu, holaze uzelere, este holaze magari David Beckhami, este aris, cross specialisti David Beckhami, Manchester United, sunt nahet, cross specialisti. Zalian Nicoleli Beckhami, long, este knack shootia, fir time shootia, egreve pasia, ravis, zalian beuri skillebi aks, zalian magaria, gigzit shesanishnavia, aseve Raikardi, Patrick Patrickson Vieira, sauketeso mcebe, Paolo Maldini, aks sauketeso mekali, o mekali Oliver Kahn da ase shemdeg, aseve ai Milanis Ronaldinho Gaucho, aseve Milanis Filippo Inzaghi საუკეთესო ტორესებს შორის ფერნანდო ატლეტიკო მადრიდის ტორესი, საუკეთესო მესებს შორის ნაყიდი ლიონელ მესი, საუკეთესო ინიესტებს შორის საუკეთესო ინიესტო და მაიკ ოვენი ხო ახლა ვინც იყენებს შესანიშნავად და საუკეთესოა. ამით არ მორჩენია ლუკას აკაუნტის ლუკა მარუაშვილის, ლუკა მარუაშვილის აკაუნტის განხილვა, ასევე ყავს ნაჩუქარი მესი, ეს ნაჩუქარი რონალდო, ასევე მეორე სერია კალც, აინ რუმენინგე, დიეგო არმანდო ამარადონა, ბერკამპი, რივალდო, ნუ ასევე ყავთ ხავი ერნანდესი, ელბერი ვთქვით, ვანდერვარტი ვთქვით და ხავიც ყავს აიკონიკ ხავი, ხავი ანუ ერთი სერია და მეორე სერია, ეხლა არ ვიცი რომელი უფრო უკეთესია, ალბათ 96-იანი უკეთესია, ანუ ეს უფრო ანუ ეს უნდა აქვე შევადაროთ ერთი, ეს არის 28 წლის ბატონი ხავი ერნანდესი და ფოტოთის ეს არის 30 წლის, ანუ ის უფრო უკეთესი გამოდის, მე რა რო 95-ია. Nu, Oliver Kahn-ი თქვით, ეს თქვით, Gilberto Silva თქვით. Nu, მოკლედ, მალადეც, ბატონო, ბუკა. ლუკა ვაირმე, როგორ გვარი მარუაშვილს, შესანიშნავი აკაუნტი აქვს, შესანიშნავი გუნდი ყავს. Nu, მოდი აქედანაც ლამაზად შევავლოთ თვალი, ნუ აი ნახეთ, ნახეთ, აიკონი კარდები დაბუსტული არის. Როგორც ოქრო, ბრილიანტი. შესანიშნავი აკაუნტია, შესანიშნავი კადრი. ჰო мама. სასტრაფოა, ჰო, სასტრაფო, დემეტრე არის სვენებს გამორიცხულია. ჰო мама. ჰო, ჰო, 475-იანი ფეხბურთელი ყავს. მაგარია, мама, მაგარია. მესი, ჰალანდი, მარადონა, პედრი, ტორესი, რონალდინიო გაუჩო, მესი, ვან ბასტენი გინდაო, კრუიფი გინდა, რომარიო, ინიესტა. Sulo, Gulo, Inatre, Hinkali, Zvadi, Hachapuri, BMW, Bentley, Coca-Cola, Fanta, Ratkina, Oliver, Inatre, 6-nișnavi moglet accountia, ai romi diharda tvali rok cheba, mai ta zemot, zemot, cota zemot Davidovot, kundebi, moglet, madluba, Lucas, Rom, mokca șansi ro გაგვეხილა თავისი უძალიანეს მაგარი აკაუნტი. შემდეგი, რა თქმა უნდა, დააკომენტარეთ, დაითვალეთ ლეგენდები, ის აიკონიკები და შემდეგი იქნებით თქვენ. Ну, აქტიურობა არ მომწონს, იმიტომ რომ პირატში წერთ და პირატში მოწერს არ გავითვალისწინებ, ყველაფერი იქნება სახალხო, მოითხოვეთ, დადევით, შესთავაზეთ მაყურებელს და მაყურებელი თუ მოითხოვს თქვენი გუნდის განხილვას, ამ ლუკა მარუაშვილის აკაუნტზე 50 მაგაცა მომწერა განიხილეო და მეც ავდექი და განვიხილე. ასე ვიხილავთ ჩვენ აკაუნტებს. ყველას წარმატებები, უღლმესი მადლობა და აბა შემდეგი ვიდეოთი დაგიბრუნდებით. ასევე 800-ზე იქნება PES Mobile-ში სტრიმი. წარმატებები ყველას. მადლობა.